ჩვენი სამშობლო. ჩემი ხატია სამშობლო, სახატე მთელი ქვეყანა. აკაკი წერეთელი. რა არის სამშობლო? ალბათ ადრე თუ გვიან, ყველა ადამიანს გაუჩნდება ეს კითხვა. რა არის ეს? ნუ თუ მხოლოდ მშვენიერი ბუნება, ცისფერი ცა, გაშლილი ველმინდვრები, ცადაზიდული თოვლით დაფარული მთები, მოჩუხჩუხე ნაკადულები და ანკარა წყაროები. რა არის ის იდუმალი და ამოუცნობი, რაც მხოლოდ განცდაში გეძლევა, რაც უჩინარეა და გულის თვალით აღიქმება და შეიგრძნობა, რაც იცი რომ შენია, შენი მამა პაპებისა და იმათი წინაპრების ნაფერებ ნალოლიავებია. გქონია მონატრება, როცა თვალს დახუჭავ და ოცნებით ნაცნობ ადგილებში გაინავარდებ. ეს სამშობლოს მონატრებაა. გქონია სიხარული, როცა გული საგულედან ამოვარდნას ლამობს და შენთვის ყველაფერი ძვირფასი და მშვენიერია, თუნდაც უმნიშვნელო კენჭი. ეს სამშობლოსთან მიახლებაა. განგიცდია სიყვარული, როცა ყველაფერი და ყველა გინდა გულში ჩაიკრა, ნაცნობი თუ უცნობი და სათუთად მიეფერო. ეს შენი სამშობლოს მიწაზე ფეხის დადგმაა. განგიცდია ის ტკივილნარევი გრძნობა, როცა შენს ენაზე მეტყველს შეხვდები და მასთან განშორება გეძნელება. ეს სამშობლოსაგან დაცილების სევდაა. სამშობლო ჩვენი გენეტიკური მეხსიერებაა, ფესვები, რომელიც გვასაზრდოებს და წინაპართა უწყვეტ ჯაჭვში გვაერთიანებს. ყოველი ჩვენგანი ერთდროულად მომავლის მშობელიცაა და წინაპარიც. ჩვენ თავსაც ვეკუთვნით და ასევე ერთმანეთსაც. ერთი რგოლის ამოვარდნა აზიანებს ამ ჯაჭვს, საფრთხეს უქმნის მის უწყვეტობას. ამიტომ ყოველი ჩვენგანი სამშობლოს იმედია, მისი ტკივილიც და სიხარულიც. ჩვენი ვალია ეს ვიცოდეთ და ერთგულად ვწიოთ ჩვენი ჭაპანი. უსამშობლო კაცზე უბედური არავინაა, ნახევრად ან სრულად გათქვეფილი უცხო გარემოში, რამე თუ ღმერთმა მოგცა ყოველი და სამშობლოც მან დაგვიდგინა. ტაო, კლარჯეთი, შავშეთი, ერუშეთი, ჯავახეთი, მესხეთი, ლაზეთი, აჭარა, გურია, იმერეთი, სამეგრელო, რაჭა, ლეჩხუმი, სვანეთი, აფხაზეთი, ქართლი, კახეთი, ჰერეთი, თუშეთი, ფშავი, ხევსურეთი, ხევი, მთიულეთი. ამ ერთეულთაგან შეკრული მთელი ქართველთა ქვეყანაა. ამ ძვირფასი ქვევით შემკულ გვირგვინს საქართველო ჰქვია. ამ ერთობიდან ამოვარდნილი კაცი უსამშობლოდ დარჩენილი კაცია, რადგანაც შენი სამშობლო, შენი ერის თავისუფალი არსია, შეკრული მამულით, სარწმუნოებით, ენით, თანაცხოვრების ისტორიითა და წესით. სხვის სამშობლოს სხვა არსი აქვს. შენ სხვა არსში ვერ ჩაშენდები, იმიტომ რომ განსხვავებულია შენი გენეტიკური კოდი. ყოველი სამშობლოს სახე ისე განსხვავდება სხვისაგან, როგორც ცა და დედამიწა. სხვის სამშობლოში დაბადებულ შენ შვილს უკვე სხვა მიწაში აქვს გადგმული ფესვები. ამდენად ხელოვნურია შენი ცდა, შეუნარჩუნო მას გენეტიკური მეხსიერება. აქედან იწყება მისი გაუცხოვება. საქართველო ერთი მთელია,
და ერთ სულად არის მოქსოვილი. მისი ნაწილები თვითმყოფადობას მხოლოდ ერთიანობაში ავლენენ და სრულყოფენ. მისი დანაწევრება არაბუნებრივი და ძალადობრივია. აკი დიდი აკაკი ბრძანებს, ჩონგური საქართველოა, სიმები ჩვენ ვართ ყველაო, სხვადასხვა კუთხის შვილები. დიახ, საცოდავი და არასრულყოფილია ერთი სიმის ჩხაგუნი, ჰარმონია და ტკბობა ყველა სიმის შეხმატკბილებით იქმნება. დიდია სამშობლო, პატარა სამშობლო არ არსებობს. დიდია ჩვენი სამშობლო, ღვთისმშობლის წილხვედრია იგი, ღვთის მფარველობაში მყოფი. განა ღვთის დიდი წყალობა არ არის ჩვენთვის, რომ სამკვიდროდ გვიბოძა მშვენიერი მიწა-წყალი. ახსავსე ყოვლითა კეთილითა. აქ თითქოს მთელი მსოფლიოს მრავალფეროვნებაა თავმოყრილი შეკუმშული სახით. ჩრდილოეთით თოვლითა და ყინულით დაფარული კავკასიონის ქედი, სუბტროპიკული შავი ზღვის მთელი სანაპირო. უდაბნო არც ეს გვაკლია, ზომიერი თბილი ჰავა, წყალუხვი მდინარეები, მოჩუხჩუხე ნაკადულები, ცივი ამკარა წყაროები, ჩანჩქერები, რა გინდა სულო და გულო, ფრინველი თუ ნადირი, თევზი ნაირნაირი, ხილი ათასგვარი. ხელი გაანძრიე და ყველაფერი თავზე საყრელად გექნება. ხალხიც მშვენიერი, ტანადი, ზრდილი, შუქიანი თვალებით, ენაწყლიანი, ხალისიანი, ვაშკაცი, გულადი, გამტანი და თავდადებული სარწმუნოებისა და მამულისათვის. აკი თავიდანვე ამ ღვთის ნაბოძებს ვიცავთ საკუთარი მკერდით, საკუთარი სისხლით მოგვირწყავს ეს მადლიანი მიწა და ავად თუ კარგად დღემდე მოგვიტანია ჩვენი სახელი. სტუმარ მასპინძლობის ოსტატები, უცხოთ შემწყნარებლები, გამრჯე, შრომის მოყარენი, მიწად მოქმედნი, ამაზე ჩვენი ქვეყნის უცხოური სახელიც მიუთითებს, გეორგია. რამდენი რამ კარგი ჩამოთვალე, მაშ რაღა გვაქვს გულსაკლავი. გულმა ვიწყობამ და სიცივემ შეგვარყია, თვალი დაგვიბინდა. რა არ დატრიალებულა ჩვენს თავზე, რაგვარი მტერი არ გხვევია, ჟულიანი თუ უჟულო. ჩვენი ბავშვების კალოულეწიათ, ვენახები უჩეხიათ, უცხოეთში ძალად წაუსხიათ მშობლიური მიწიდან აყრილი შვილები. და მაინც მათ მეხსიერებაში დარჩენილა დედა სამშობლო, საოცნებო და სანატრელი. დღეს წინაპართა თავდადებული სიყვარული და გმირობა გაზვიადებულ არაკად გვეჩვენება. ისე დავშორები ვართ მათ. ეს ის სამშობლოა, სადაც დედა ქუდზე კაცს ზრდიდა, ომში მიმავალს აბარებდა, ზურგში დაჭრილი ნუღარ დაბრუნდებიო. ეს ის ქვეყანაა, სადაც ღალატი ყველაზე დიდ უზნეობად ითვლებოდა და სადაც კაცური სიტყვის უტყუარობას ულვაშის ღერითაც კი ამოწმებდნენ. დღეს უნდობლობა, გაუტანლობა, ნიჰილიზმი მოგძალებია. ეს ღვთის ერთგული ქვეყანაა და თავის ერთგულების მოწმედ თუნდაც 100,000 ქართველის თავდადებაც ეყოფოდა, რომ აღარ ჩამოთვალოთ მოწამე მეფე დედოფალთა, ღვთისმსახურთა, აზნაურთა თუ უაზნოთა დიდი დასი. ნუ თუ უნდა გვეუცხოვებოდეს ეს მათ ნაშიერებს, ნუ თუ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს ის ქვეყანაა, რომლის მიწაც ჩვენი წინაპრების სისხლითაა გაბოხილი და მუჩი რომ გაწურო, სისხლი გამოსდინდება. ეს ის მიწა-წყალია, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა აქამდე მოიტანეს, საპატრონოდ გადმოგცეს. იგია ჩვენთვის ძალისა და თვითმყოფადობის მომცემი. დედამიწა. მისი ღალატი დედის ღალატია, ღვთისმშობლის ღალატია. დღეს იგი უცხო ტომისთვის დაგვიგდია საპატრონოდ. აკი გვედავებიან კიდეც, იმიტომ რომ დიახაც პატრონი ისაა, ვინც მასზე ცხოვრობს და უბლის. გული აგიტირდებათ, თუ ჩვენ სოფლებში გაივლით, მოხუცების ამარამიტოვებულ კარმიდამოს თუ შეავლებთ თვალს. მომრავლებულა აფიცრული კარფანჯრები, დაქანებული და მორღვეული ღობეები, ჯაგნარი და წაფერდებული, სახურავ ჩაქცეული სახლები. აღარ ისმის ბავშვების ყიჟინა,
სიცილ კისკისი, გოგობიჭების ჟრიამული, სიცელქე და მხიარულება, გაყინულა სიცოცხლე, სიკვდილის აჩრდილი შემოპარულა და უმოწყალოდ დაბუდებულა ერთ დროს ჩქეფარე სიცოცხლის კერებში. ისმინე უფალო ჩემი, ცოდვილის ვედრება, გაამთლიანე და გადაარჩინე მამული ჩვენი და კვლავ ღვთის მადიდებლად მოაქციე ერი ჩვენი. გაგვამთლიანე ჩვენთვის ბოძებულ მიწა-წყალზე და ნუ გვექნება სადაოდ შენგან მომადლებული მამული. ააღორძინე ენა ჩვენი, რუსთაველის, გურამიშვილის, ილიას, აკაკის, ვაჟას ენა, რომელიც დღეს უპატიოდ მიუგდიათ და აქა-იქღა თუ გაიგონებ ჩვენს ძარღვიან და მადლიან ქართულს, ყურისთვის საამომეტყველებას. ქართველ კაცს დედა ენაზე აზრის გამოთქმის უნარი დაუბრუნე. დაგვიბრუნე გადახვეწილი შვილები, სატყავს საქართველოს დასაკარგი შვილი. ნუ გააქრობენ მამა პაპეულ კერას, ნუ მიატოვებენ მშობლებისა და წინაპრების საფლავებს უპატრონოთ. გვაშორე უფალო, ნასახლარი, ნაფუძარი, ნასაყდრალი, ნასოფლარი. შეგვაძლებინე, როცა სამშობლოს უჭირს, ჩვენც გვიჭირდეს მასთან ერთად. მოგვეც დათმენის უნარი, მოგმადლე თანაგრძნობა და ურთიერთ სიყვარული და პატივისცემა, რომ სხვისი ჭირიც და სიხარულიც გავითავისოთ. აავსე ჩვენი სახლები ბავშვების ჟრიამულით, მტერი მოყვარედ გვიქციე და დანგრეული სიყვარულით აღგვაშენებინე. ღმერთო მაღალო, ნათელო მიუაჩრდილებელო, მოგვეც გული გონიერი, აღგვიხილე თვალი, აღგვავსე მადლით, რათა შევძლოთ სიკეთის გარჩევა სიმრუდისაგან, რათა თვალნი გქონდეს და ვხედავდეთ, ყურნი გვესხნეს და გვესმოდეს სიტყვა და სიბრძნე შენი. ამინ. ერთი ენის, ერთი რწმენის, ერთ სხეულად, ერთი სულით, შეკრული და მოქსოვილი, ცის ქვეშეთი, მიწა-წყალი, ეს შენი სამშობლო არის. საფირუზო, ზურმუხთ თვალო, მამა პაპის საძვალებო და წინაპართა სალოცავო, რას გადარო, რამ შეგცვალოს, ჩვენთვის მარად საფიცარო. ღმერთს ყველასთვის მიუცია ის, რასაც სამშობლო ჰქვია. სად შობილ ხარ, სად გაზრდილ ხარ, ოცნებებით გიფრენია, გული შენი მოყვასისთვის, გზად და ხიდად გიფენია. ჩემი მყოფნის, სხვა არ მინდა, ნეტავ იქრა დამრჩენია. სამშობლო ერთადერთია, სამშობლო შეუცვლელია. შენ აქა ხარ საცნაური, რაც ხარ, აქ ხარ, სხვაგან სხვა ხარ. ვის შესტკივა შენთვის გული, ვისთვის ახარ შინაური. სხვას სხვა რამ აქვს საფიცარი, სხვას უთქვა აქვს, სხვა საყდარი, სხვა სული, სხვა მიწა-წყალი, ენაც უცხო, სახლიც, კარიც, სხვის მიწაზე გადარგული, უნაყოფოდ ხარ ეული. აქ კი ტირის შენი კერა, სახლი ფერდებ წაქცეული, ღობე გვერდებ მორღვეული, ეკალბარდებად ქცეული. სხვის ანაბარად დაგდებული, ამაყად მიტოვებული და ნასახლარად გცეული. მანდ არავის დააკლდები, მანდ არავის ედარდები, მანდ არავის ენატრები. აქ გვაკლიხარ, აქ გვჭირდები. გვიჭირს, ერთად ვიყოთ ჭირში, გვილხინს, ერთად ვიყოთ ლხინში. საქართველო ფეხზე დგება, აქ გვჭირდება შენი ხელის, შენი გულის, შენი ცოდნის შეშველება. გაფანტულო ქართველებო, საქართველო გელოდებათ. სხვა სამშობლო არ არსებობს, სხვა სამშობლო
არ იქნება.